ეხლავე. კი. საბა, მე პირდაპირ ეთერში ვარ. შეგიძლია რომ ის კარები გამოკეტოდე? მოგესალმებით მეგობრებო. პირდაპირ ეთერში ვარ. ანუ იცით რომ ჩემთან მოვიდნენ ჩხრეკაზე? დიახ. სანი უყეცრავად ერთ წამით. საბა, შეიყვანე ძაღლი, დე, 100 ჯერ გთხოვე. გამოდი დე და ძაღლი შეიყვანე შენს ოთახში. 100 ჯერ გთხოვე დე, ეხლა იქ როგორ უნდა იმას ქნა? მიდი შეიყვანე. აუ. 100 ჯერ გთხოვე. ორი წამი. და კაი დროს ვერ მოვდიან ესენი, რატომ მოვიდიან? ძალიან გთხოვ შენი ოთახი დაალაგო, არ შემარცხვინო საბა. გავიგე, მაგრამ არ შემარცხვინო და შენი ოთახი დაალაგე. ხო და არ შემოუშვა. არა, არ შემოუშვა, რას ნიშნავს კაცო, დაალაგე ოთახი შენი. გამარჯობათ. გამარჯობა. კი, ვიცი. მე მოვკაცოთ ერთ წამით. საბა, ძაღლი შეიყვანე შენს ოთახში. რა გჭირს? მართლა მე ხარ დავები დე? შეახტება ეხლა ყველას და შეიყვანე ერთი წამით. ძალიან დიდი ბოდიში. დიახ. დიახ. ვერ გამოვრთავ, იმიტომ რომ მაპატიეთ არ გენდობით. კი, მობრძანდით. დიახ. ესე იგი, განჩინება მომიტანეს, ნანა შემოთავარის მოსამართლე. ძალიან გთხოვთ, ტელეფონით გადაუღებთ ამას. კი ბატონო, ტელეფონით არ გადავუღებ განჩინებას. პრობლემა. საბა? ესე იგი, განჩინებაში წერია. საგამოძიებო 365. ჩხრეკის ჩატარების შესახებ ითხოვთ ნებართვას. კი ბატონო. ჩხრეკამდე ჩავაბაროთ, ნებართვა გვაქვს ამაზე დიახ. საფუძველზე. გაეცანით და გაცნობას რო გაიცნობ, დაგვიდასტურეთ ხელმოწერით, რო გავეცანი ხელმოწერა თარიღი. არ ვიცი, ამას ხელი რამდენად უნდა მოვაწერო, ადვოკატთან რო გავიარო. თუ გნებავთ, თქვა. ხო, მირჩევნია რომ ადვოკატთან გავირეკავთ, პირდაპირ ეთერში ვარ და ნუ მირეკავთ ამ დროს რა. მე მგონი უნდა ხვდებოდეთ, ხო? არა, არ მოვაწერ მაინც ხელს, მკითხავ ჩემს ადვოკატს და ანუ აქ დავაფიქსირებ მაშინ, რომ უარს ამბობ. კი. საბა, დე, ძაღლი არ გამოვიდეს იქედან. დიახ. ასევე დაგიმარტავთ რომ ვიდეო აუდიო ჩაწერა. კი ბატონო, მივხვდი, კი. ჩხრეკის ჩატარება და ეხლა ძალიან გთხოვთ, მათ შორის ტელეფონი უნდა ამოვიღოთ თქვენი პირადი ჩხრეკის დროს და გათიშოთ ტელეფონი. არა, ვერ ამოიღებთ პირად ჩხრეკის დროს ტელეფონს. ეხლა ჩვენ უფლება გვაქვს, როგორც მოსამართლის განჩინებაში წერია, რომ გამოვიყენოთ პროპორციული ძალა, როდესაც პროპორციული ძალა რას ნიშნავს? პროპორციული ზომა, იძულებით. უკაცრად, ძალიან პირადი ინფორმაციები თუ მაქვს? რამდენი მიზნით? არა, თქვენ ჩემს ფოტოსურათებს მე არ ვიცი რაში გამოიყენებთ, რომელიც არის ჩემი პირადი ხასიათის. აი, თქვენს თვალ მობრძანდით თქვენ ქალბატონი და თქვენთან ერთად დაგანახებთ რას წავშლი. ქალბატონი მობრძანდით. არა, არ გავთიშავ. და ამის შემდეგ უკვე კანონით დადგენილი წესია, რომ როდესაც ჩხრეკა ტარდება, დიახ, დე, მიკეტე კარები ხო? გათიშეთ ტელეფონი ლაივში. არ გავთიშავ ტელეფონს ლაივში, იმიტომ რომ არ გენდობი. შეგიძლიათ ნებაყოფლად წარმოგიდგინოთ ჯიბეებში. არაფერი არ მაქვს საერთოდ. ძირითადად კანონსაწინააღმდეგო თუ რა არაფერი არ მაქვს. საერთოდ არ მაქვს ჯიბე. მათ შორის გეუბნებით ისევ ერთხელ, რომ უნდა ამოიღოთ თქვენი ტელეფონი. ვერ მოგცემთ, მანახეთ სად წერია, რომ ტელეფონი უნდა ამოიღოთ. ჩხრეკა უნდა ჩავატაროთ. გავიგე, მაგრამ მანახეთ ტელეფონი სად გიწერიათ და თუ გიწერიათ გავიგებ, რომ სასამართლომ მოგცათ ამის ნებართვა, რომ ტელეფონი ამოიღოთ. ესე იგი, ჩვენ გვაქვს უფლება, მანახეთ სად გიწერიათ ტელეფონი. პირადი ჩხრეკა ხელმძღვანელი მოიცავს თავის არა, მოიცავს, მე არ ვიცი, მოიცავს არის თქვენი გემოვნების და ფანტაზიის საკითხი. მე გაბიტაშვილის პროკურორს და ბიძინა ივანიშვილის მთავრობას არ ვენდობი. მანახეთ, რომ მოსამართლემ გითხრათ, რომ თქვენ ტელეფონის ამოღების განჩინებაში არ ეთითება არა, უნდა მიეთითოს, იმიტომ რომ ტელეფონი არის კიდევ სხვა საშუალება. პირადი ჩხრეკის დროს არ ეთითება ჩხრეკის განჩინების გაცემაში არ მამ, არ ინერვიულო. არ ინერვიულო ხა შენ გეხვეწები რა. არ ინერვიულო. მათ შორის ტელეფონით. მანახეთ სად გიწერიათ, რომ ტელეფონის ამოღების უფლება გვაქვს და აუცილებლად მოგცემ. თავის თავში არ შეიძლება, თავის თავში თქვენ გაბიტაშვილის პროკურატურას თავში რა აზრი მოგივათ, თქვენი ფანტაზია, თქვენი არ თქვენი მიდგომები არ მაინტერესებთ. მამა, რა გჭირს თქო? ნუ ღალავ თქო და არ მინდა ხა ეს აქ გთხოვ. მანახეთ სად გიწერია. მოსამართლის გადაწყვეტილებას ვენდობით, თუ წერია მოგცემთ. გაეცანით განჩნია. კი, გავეცანი, ჩხრეკა გაქვთ. ჩაატარეთ პირადი ჩხრეკა, მაგრამ არსად არ გიწერიათ, რომ ტელეფონი უნდა ჩამომართვათ. ჩაატარეთ პირადი ჩხრეკა, ტელეფონი ჩამოართვი, არსად არ გიწერიათ, ქალბატონო. მოიცავს არა, მოსამართლეს ძალიან მკაფიოდ უწერია, რისი უფლება გაქვთ. არსად არ წერია, რომ გაქვთ ჩამორთმობის უფლება. გვაქვს ჩამორთმობის უფლება, ამიტომ მოგიწოდებთ კიდევ ერთხელ. არა. კი ბატონო. არა, კაი, ნუ არ ტელეფონის ვერ მომგცემ თქო არა თქო. მამა, ნუ ღელავ, გეხვეწები შენ თქო რა. ნუ ღელავ გთხოვ, ეხა არ მინდა შენი ნერვიულობა და ის სილტე მინდა, ეხა კიდე გეხვეწები რა. გავიგეთ, მაგრამ მამა შენ ნუ ნერვიულობ, გთხოვ, ეხა შენი ნერვიულობა და გულის შეტევა მინდა. ძალიან გთხოვ, არა. მამა გთხოვ, გთხოვ. მანახეთ სად გიწერიათ რომ გაქვთ ჩამორთმობის ტელეფონის უფლება. რა ბრძანება მიიღეთ? დიახ. ტელეფონზე რა გიბრძანეს? მოსამართლე გვაძლევს ნებართვას, დიახ. ჩავატაროთ თქვენი პირადი ჩხრეკა. კი ბატონო, გაძლევთ უფლებას. კი, თქვენ პირადი ჩხრეკა რომ ჩატარდეს ნებისმიერ იმაში რაც გაქვთ თან. რაც გაქვთ. მანახეთ სად წერია კანონი მანახეთ. ეს არის პირადი ჩხრეკა. ტელეფონს ვერ მოგცემ თქო, ხელს ნუ მკიდებ ძალით. ვერ მოგცემ თქო ტელეფონს თქო, ხელით ნუ მკიდებ თქო გეუბნები. არ მოგცემ ტელეფონს, იმიტომ რომ არ გენდობით, მე არ ვიცი თქვენ აქ რას ჩამიდებთ. მე არ ჩამიდებთ, არ გენდობით. არა, არავითარ შემთხვევაში. მე დაილუქება, თორე დალუქული არ მოგიხსნიათ და არ მიგითვისებიათ. არავითარ შემთხვევაში თქო. არავითარ შემთხვევაში ტელეფონს არ მოგცემთ. მომეცით სად წერია თქო. არავითარ შემთხვევაში თქო. მამა, მამა, ნუ კანკალებ თქო, მამა, რა გჭირს? შედი. ვერ მომცემ თქო ტელეფონს თქო. მამა, შენ თქო, თქო ეხა დაგიჭერენ შენ და არ მინდა შენი ეს ისო. რატომ აგდებ ამ მდგომარეობაში და საბა ისტრესება? გთხოვ. მოდი რა, ჩემთან შენ მოდი. გეხვეწები, დასტრესილია ისედაც საბა. არაფერი არ ხდება რა, წამო რა. არა, ერთი წამით თქო, ვერ წამართმევთ ტელეფონს. იმიტომ რომ მე თქვენ არ გენდობით. კი, მართმევ. არავითარ შემთხვევაში მე არ ვიცი თქვენ რას ჩამიდებთ სახლში. მე არ ვიცი სახლში რას ჩამიდებთ. არა. მანახეთ სად წერია, მანახეთ. კაი, ჩემი შვილი სხვა შეგიძლია, საბა ლაივში შედი. ჩემი შვილი სხვა შეგიძლია, მამა ლაივში შედი სასწრაფოდ. თქვენი პირადი ჩხრეკა უნდა ჩავატაროთ. არავითარ შემთხვევაში თქო. მანახეთ არ ინთება აქ. მანახეთ სად გიწერიათ რომ ტელეფონის ჩხრეკა უნდა ჩავატაროთ. პირადი ჩხრეკის ფარგლებში. არა, მანახეთ თქო სად გიწერიათ თქო. არა, მე თქვენ არ გენდობ. არსად არ წერია რომ მობილური ჩამორთმევის უფლება გაქვთ და მე არ მაქვს უფლება რომ ლაივში ვიყო. არავითარ შემთხვევაში არ მოვალ. გაეცანით, ხო? კი, არსად არ წერია მან ტელეფონი რომ ლაივში. განჩინება, სადაც წერია უნდა ჩატარდეს, არავითარ შემთხვევაში არ გიწერიათ. ჩხრეკა, ხომ ეთანხმები? მამა, გამოიწია მაქედან თქო, გთხოვ. არსად არ წერია რომ მე ლაივში არ მაქვს ამის წარმოების უფლება. არსად. აი, ვერ ჩამომართმევ ტელეფონს. დიახ. არსად არ წერია. თქვენ მიპასუხეთ, წერია რომ მან ტელეფონი უნდა ჩამომართვათ? პირველ რიგში გეუბნებით, მამა, გამოდი თქო. გთხოვ. კი, წავიკითხე და არსად არ წერია რომ ჩამოართვი ტელეფონი და არ აქვს ლაივში წარმოების უფლებაო. უკაცრავად, საბა, ერთი წამით, საბა, ერთი წამით, არ გეხვეწები, საბა, გადი ოთახში, არ მინდა რომ შენ აქ იყო, გთხოვ. გთხოვ რომ შეხვიდე ოთახში, დე, არ მინდა რომ ამას უყურო. გვაქვს უფლება მათ შორის თქვენთან არ მოვიღოთ პირადი ნივთები და მათ შორის ტელეფონი. არა, არა, არსად არ წერია. მანახეთ სად გიწერიათ? კი, თუ მომიტანთ ამას, სადაც არავითარ შემთხვევაში თქო, არავითარ შემთხვევაში არსად არ გიწერიათ ეს. არსად არ გიწერიათ. არ მოიცავს. მე მოიცავს არის თქვენი ფანტაზია, მეგობრებო, მე თქვენ არ გენდობით. ერთი წამით, მეგობრებო, მომისმინეთ ერთ წამით. თქვენ ჩაატარეთ ჩხრეკა მაგალითად ჩემს მეგობარ ილია ღლონთანაც კი. იქ არა მოგიღიათ არ მაინტერესებს რა საკითხია. არ მაინტერესებს. არ მაინტერესებს. სხვა საკითხებს განვიხილავ აუცილებლად. პრეცედენტებით განიხილება საერთოდ სამართალი რომ იცოდეთ. სადაც არ წერია არაფერი ჩემს ტელეფონზე. პრეცედენტებით განიხილება სამართალი და პროკურატურის წარმომადგენლებმა ეს უნდა იცოდეთ. მე თქვენ გეუბნებით, რომ ილო ღლონთთან. მქონდათ შხრეკა, ბოლომდე იქ იყო ილო ღლონტი.